მოგესალმებით. სამთავრობო პროგრამაში, რომელიც წარმოდგენილია, არის საუბარი დასაქმებულთა უფლებების დაცვაზე და ამ მიმართულებით გარკვეულ მოსალოდნელ გაუმჯობესებებზე. Არის საუბარი შრომის ინსპექციის, ასე ვთქვათ, შემდგომ განვითარებაზე. Ჩემთვის საინტერესო იქნებოდა გვესაუბრა იმ იდენტიფიცირებულ პრობლემებზე და ხარვეზებზე, რომელიც შეიძლება ამ მიმართულებით არსებობდეს, როგორც ხელისშემშლელი ფაქტორი, ასე ვთქვათ, ამ კატეგორიის ადამიანების უფლებების დაცვისთვის. Და ვისარგებლებ შესაძლებლობით და ასევე მინდა კითხვა დავსვა სამთავრობო პროგრამაში ასევე მითითებულ ერთ მნიშვნელოვან თემასთან დაკავშირებით, ეს გახლავთ რეგულირების ზეგავლენის შეფასების, ეგრეთ წოდებული რიას ინსტრუმენტების შემდგომი განვითარება, რომელიც მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ქვეყნის შემდგომი განვითარებისთვის. Თუ შეგვიძლია, ვისაუბროთ, რა მიმართულებით არის მოსალოდნელი შემდგომი განვითარება ამ კუთხით, ვინაიდან მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს ბევრი მიმართულები და მათ შორის რასაკვირველია ნებისმიერი თვალსაზრისით ასე ვთქვათ ინდიკატორს შეიძლება წარმოადგენდეს კანონმდებლობის ხარისხის გაუმჯობესების მიმართულებით. მადლობთ. მადლობთ. ქალბატონი თამარ კალიაშვილი. მოგესალმებით.